ამაღლების დღესასწაულთან დაკავშირებით საზეიმო წირვა-ლოცვა სოფელ ნიქოზის ამაღლების სახელობის ტაძარშიც აღავლინეს. მეხუთე საუკუნით დათარიღებული ტაძარი ცხინვალის ეპარქიას მიეკუთვნება. 2008 წლის აგვისტოს ომამდე ყოველ ამაღლების დღესასწაულზე ცხინვალისა და ცხინვალის რაიონის სოფლების მაცხოვრებლები ნიქოზში სპეციალურად ჩადიოდნენ და ქართველებთან ერთად წირვას ესწრებოდნენ. ზოგიერთი მათგანი ტრადიციას არც ახლა ღალატობს და ნიქოზის ტაძრის მოსალოცად შემოვლითი გზით ყაზბეგის გავლით ჩამოვიდნენ. ჩვენი ტაძრის მომლოცველთა 80% ხეობის მოსახლეობა იყო. ტაძარში ვერ შემოხვიდოდით, როდესაც მიდიოდა წირვა ლოცვა. სამწუხაროდ დღევანდელ დღეს ცოტა გართულებულია ეს, იმიტომ რომ რაღაც პირობების გამო და გამო დაგსასულია ეს ხალხი აქეთ და ეგეთ. მაგრამ არის დღეები, როდესაც იგივე ხალხი ჩვენთან დიდი სიყვარულით და როდუნებით მოდიან. დილიდან ტელეფონის ზარი არ წყდება. აი შორიდან როგორც შეუძლიათ ისე გვილოცავენ ამ დღეს. ცხინვალიდან შემოვლითი გზით ზემონიქოს ეკლესიაში დადის კიდე მრევლი. სანთლებს ერთად ვანთებდით, ერთად მეგობრობდით, ერთად მეზობლობდით და ეს გომბარეობა ძალიან გვაწუხებს. მართლა რომ ძალიან გვაწუხებს და მე მგონი რომ მოვადრო რომ ისე ერთად ვიქნებით. ამ დღესასწაულს სოფლის მაცხოვრებლები განსაკუთრებული ტრადიციით აღნიშნავენ. ყოველ ამაღლებას წირვის დასრულების შემდეგ ყველა ნიქოზელი საკუთარ ოჯახში სხვადასხვა ქალაქიდან ჩასულ სტუმრებს მასპინძლობს. ეს ასოცირდება ტრადიციებთან, ასოცირდება ნათესაობის არ დაკარგვასთან და მიუხედავად სიდუხჭირისა და მიუხედავად იმ სოციალური ფონისა, რომელიც ომის შემდგომ დღეს სოფელში არის, მოსახლეობა წელიდან წლამდე გარკვეულ რაღაც მცირე შემოსავალს ინახავს იმისთვის, რომ გაამზადოს რაღაც და დახვდეს ნათესაობას. ამაღლების სახელობის ტაძარს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს არაერთი ადამიანი აფარებდა თავს. ადგილობრივები სწორედ ტაძრის სიწმინდეს და მფარველობას უკავშირებენ იმ ფაქტს, რომ რუსულ ბომბდამშენებს ნიქოზის ტაძარი უვნებლად გადაურჩა.